უცხოეთის მთავარი ამბები 9-წლიანი პაუზის შემდეგ ვლადიმერ პუტინს ლონდონში დაუნინგ სტრიტზე საპროტესტო აქციით დახვდნენ. რუსეთის პრეზიდენტს ქვეყანაში პოლიტპატიმრების გათავისუფლებისკენ მოუწოდებენ. აქციის პარალელურად პუტინს ღია წერილი ცნობილმა ბრიტანელმა საზოგადო მოღვაწეებმა და როკ მომღერლებმა მიმართეს. ვლადიმერ პუტინი დაუნინგ სტრიტზე 9 წლის შემდეგ დღეს პირველად გამოჩნდა. ბოლოს ოფიციალური ვიზიტით დიდ ბრიტანეთში რუსეთის პრეზიდენტი 2003 წლის ივნისში იმყოფებოდა. 2005 წელს კი დიდირვიანის სამიზე დასასწრება ჩავიდა. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას განხილვის მთავარი საკითხი სირიაში შექმნილი ვითარება იყო. სირიის კონფლიქტზე განსხვავებული შეხედულებების მიუხედავად ორივეს ამ კონფლიქტის დასასრულისა და სტაბილური სირიის ნახვა გვსურს. ამ საკითხზე საგარეო საქმეთა მინისტრებთან მოლაპარაკებები გაგრძელდება. პუტინის ლონდონში ხილვა არ გვსურს, რადგანაც იგი დიქტატორია. რუსეთის ციხეებში ახლა ბევრი პოლიტპატიმარია. ხარეებმა ეკონომიკურ თანამშრომლობასა და 2014 წლის სოჭის ოლიმპიადაზეც ისაუბრეს. შეხვედრის შემდეგ დევიდ კამერონი და ვლადიმერ პუტინი ოლიმპიურ თამაშზე წავიდნენ. მოთმედლად ველი პრეზიდენტის ოლიმპიურ პარკში ძიუდოზე წაყვანას. უნდა აღინიშნოს, რომ მაყურებლები და არა მონაწილეები ვიქნებით. რუსეთის პრეზიდენტი დიდ ბრიტანეთში ყველასთვის სასურველი სტუმარი არ აღმოჩნდა. პუტინის შეხვედრა დაუნინგ სტრიტზე საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობდა. სირიასთან მიმართებაში არის რამდენიმე საკითხი, რაზეც იდენტური შეხედულებები გვაქვს. მოვილაპარაკეთ, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ვითანამშრომლებთ. ლონდონში პუტინს ცნობილმა ბრიტანელმა როკ მომღერლებმა ღია წერილი დაახვედრეს, სადაც პანკ ჯგუფის ფუსი რაიოტის წევრების სასამართლო პროცესის სამართლიანად წარმართვისკენ მოუწოდებენ. მანამდე კიდევ ერთი მიმართვა პუტინის სახელზე ბრიტანელმა გავლენიანმა საზოგადო მოღვაწეებმა შეადგინეს. მოსკოვში ფუსი რაიოტის სასამართლო პროცესის ცრუგანგაშის გამო შეფერხდა ბომბი. შესხებ გამართლებელი ანონიმური სატელეფონო ზარის შემდეგ სასამართლო შენობიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. დღესვე მოსამართლემ საქმის გადავადებაზე დაცვის მხარეს უარი უთხრა. ადვოკატები საქმის პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. ცნობილი პანკ ჯგუფის სასამართლო მოსმენა მოსკოვში 30 ივლისს განახლდა. პუტინის მოწინააღმდეგე გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამწევს რელიგიური ზიზღის მოტივი ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. შექმნილი სიტუაციაში მოსალოდნელია, რომ სასამართლო გადაწყვეტილებას უახლოეს დღეებში მიიღებს, განაჩენს დღე-დღეზე გამოიტანენ. ის გამამტყუნებელი იქნება, ჩვენ უკვე ვერცერთ ვექტორს ვერ დავეყნობით, რაც სასამართლოს მიმდინარეობას შეცვლის.